კულტურა და გაადგილება სოფლის მეურნეობაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. ჩვენ დღეს ვიმყოფებით აბაშის რაიონში, სადაც ხედავთ, რომ სამეგრელოშიც შეიძლება ხორბლის მოყვანა. არა მხოლოდ ხორბლის, არამედ თავთავიანი კულტურების ყველა ფაქტიურად სახეობის მოყვანა არის შესაძლებელი. მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენი ფერმერები ამ საქმეში აქტიურად არიან ჩართულნი. მათ ყავთ ძალიან მაღალი კვალიფიკაციის კონსულტანტი და სასიხარულოა ის, რომ ჩვენი რეგიონი მხოლოდ ერთი კულტურით არ არის წარმოდგენილი. წელს არის დათესილი დაახლოებით 200 ჰექტარზე და აღსანიშნავია ის, რომ ეს არის მსგავსი კულტურა, როდესაც შესაძლებელია 1 ჰექტარზე ორჯერ მივიღოთ მოსავლის აღება. პირველს ვიღოთ ყურის თავთავს, შემდეგ უკვე შესაძლებელია დავთესოთ სიმინდი და ასევე იქნება სიმინდის მოსავალი. დღეს ახლა ფართობში მეწარმეებთან ერთად ჩვენ ვიმყოფებით, ესენი ასევე აპირებენ ამ პურის თავთავის გამოყენებას კომბინირებული საკვებისათვის, რომელიც ადგილობრივ ფერმერებს ძალიან წაადგება. ძალიან გვახარებს მსგავსი ფაქტი, ვინაიდან სამეგრელოში და განსაკუთრებით აბაშაში, როდესაც სოფლის მეურნეობა უნდა განვითარდეს ძალიან მაღალ დონეზე, ორჯერ წელიწადში მიღებული მოსავალი ფერმერისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამას ვასაწყობებთ და ჩვენ ვაპირებთ წისქვილ კომბინატი, რომ შემოვიდანოთ და ჩვენი პროდუქცია ჩვენ თვითონ სოფლის მეურნეობა რომ გაანვითაროთ. ამასთან ერთად კომბინირებულ საკვებს უშვებთ. ხელშეწყობა გვაქვს ხელისუფლებიდან. აგრაბარათმა კარგად იმუშავა ჩვენთან. ხელშეწყობა იყო, ხადაჯერა იყო. მნიშვნელოვანია, რომ სოფლის მეურნეობის ლოგისტიკისა და სერვისის კომპანია აგრძელებს მოსავლის აღებას. ჩვენ ახლა ვიმყოფებით აბაშის მუნიციპალიტეტში, სადაც მიმდინარეობს ტექნიკით 100 ჰექტარზე მეტი ხორბლის აღება. აქვე მინდა აღნიშნო, რომ აქტიურად მიმდინარეობს სასოფლო სამეურნეო სამუშაოების სამეგრელოს მთელ ტერიტორიაზე. უფრო მეტი არის დათესილი სასოფლო სამეურნეო კულტურები წინა წლებთან შედარებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხორბალზეც აბაშის მუნიციპალიტეტში საკმაოდ დიდი ინტერესი აქვს მოსახლეობას. უდიდესი მნიშვნელობა აქვს მართლებობის განვითარებას ამ რეგიონში. აქ იმიტომ, რომ იწარმოება ხორბალი, რომელიც საკმაოდ დეფიციტურია საქართველოსთვის და აუცილებელია, რომ გაიზარდოს მისი ფართობები და ერთ-ერთი ყველაზე ამხრივ პერსპექტიული სწორედ ეს რეგიონია, რადგან ტენიტური მოყვება მაღალია აქ. განსხვავებით თქვათ კახეთის, შირაქის ზონისა და მაღალმოსავლიანი მოსავალი შეიძლება მიღებული იქნეს ხორბლისმა ამ რეგიონში.